მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე ორქიდეებისა და არამხოლოდ ორქიდეების მოყვარულთა არხი. ეხლა მე მინდა გავაკეთო ძალიან მოკლე ვიდეო ჩემი ძვირფასი ორქიდეების კოლექციის შესახებ. და ვიდრე წარმოგიდგენთ მათ დეტალურად დასახელებების მიხედვით, თხოვნა გამოიწერეთ ეს არხი და აკუთით ქვედა მარჯვენა კუთხეში რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერ არ დავმეგობრებულ ვართ და შეგიძლიათ დააჭიროთ მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ და ჩვენ ვიმეგობრებთ. ამ ვიდეოს ჩაწერის სურვილი გამიჩნდა იმიტომ, რომ ჩემი ძვირფასი ორქიდეებიდან აქ არის 7 სახეობა, თუ არ ვცდები, ერთი სახეობის სამმა წარმომადგენელმა გადაწყვიტა, რომ იყვავილოს. მეგობრებო, თქვენ ალბათ დაინტერესებული ხართ ძვირფასი ორქიდეების შესახებ, ინფორმაციის შესახებ. ამისათვის თხოვნა ნახოთ სტატიები ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში ჩვენ საყვარელ გვერდზე ყვავილი ბიჭი, სადაც არის აღწერილი ძვირფასი ორქიდეების შესახებ ინფორმაცია და ასევე ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახლის ნიშანი და ეს არის ლინკი ჩემსავე ვიდეოებზე. ძალიან უცნაურ გარემოში ვაკეთებ ამ ვიდეოს გადაღებას. ჩემი ორქიდეები არიან ხელოვნური განათების ქვეშ, ამიტომ არის უბრალოდ ასეთი განათება და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზამთრის სეზონია, როგორც გითხარით, ჩემი ორქიდეების ერთ-ერთმა სახეობამ, უფრო სწორად ერთი სახეობის სამმა წარმომადგენელმა გადაწყვიტა, რომ იყვავილოს. შეეცდები კამერა მივიტანო მაქსიმალურად ახლოს, რომ არ დაიკარგოს ფოთლების დიდებულება. საქმე იმაშია, რომ ამ მცენარის ფოთლები დაფარულია უწვრილესი ბუსუსებით და კამერის სინათლეს ირეკლავს და ამიტომ აქვს ბუნდოვანი ეფექტი. აი ნახეთ, ეს არის ლუდეზია დისკოლორი წითელი ზოლებით. ერთ-ერთი სახეობა ძვირფას ფოთლიანი ორქიდეების და ეს მისი გრძელი საყვავილე ღერო. ხეთ ლუდეზია დისკოლორი მოწითალო ზოლებით. შემდეგი აქ რამოდენიმე ლუდეზია მაქვს. ეს არის ლუდეზია დისკოლორი შოკოლადი, ჩოკოლადა. ფაქტიურად იგივე სცენარია, ოღონდ ამ შემთხვევაში ფოთოლი აქვს მუქი, მწვანე, მოყავისფრო, ხოლო ზოლები თეთრი. Ну, სამწუხაროდ, როგორც თქვი, ფოთოლი ირეკლავს სინათლეს და არ ჩანს მისი შეფერილობა კარგად. ესეც მისი საყვავილე ღერო და კიდევ ორქიდეა ლუდეზია. ამ შემთხვევაში ეს არის მწვანე, უკვე მწვანე ფოთლით აქ საბედნიეროდ უფრო კარგად ჩანს ფოთლის ეფექტი და მისი საყვავილე. ანუ სულ ამ შემთხვევაში მე აქვს 3 ლუდეზია, შოკოლადი, მწვანე და წითელ ზოლებიანი და სამივე მათგანი ყვავის. დანარჩენ ორქიდეებსაც ხედავთ აქ. ეგენი ჯერ არ ყვავიან, არიან პატარა შვილიკოები. აქვე მინდა წარმოადგინო ეს ძალიან პატარა მწვანე. ეს არის უკვე საქართველოში გავრცელებული ძვირფას ფოთლიანი ორქიდეა. აი ეს გუდიერა. წესით ამას უნდა ჰქონდეს ზოლები, მაგრამ პირველი წელია ჩემთან არის და ჯერ ისევ ადაპტაციას გადის, რადგან ეს პატარა კონტეინერი საკმაოდ შორს არის ბუნებრივი კლიმატური პირობებისაგან. და როგორც გითხარით, ეს ორქიდეები მყავს ხელოვნურ განათებაზე, დილაობით ხდება სუსტი დილის მზის სხივი და თვლი, რომ საკმაოდ კარგად გრძნობენ თავს. Ну, გაგიჩნდებათ შეკითხვა, კიდევ რა ძვირფასი ორქიდეები მაქვს აქ? ეს არის მაკოდესი. მე მგონი პეტოლა, მგონი იმიტომ, რომ ცოტა განსხვავებული შეფერილობა აქვს. მაქვს 2 ანექტოლუსი. ეს მუქი მწვანე თითქმის შავი ფოთლებით, აი ესაც ჩვეულებრივი სტანდარტული ანექტოლუსი და როგორც გითხარით, გუდიერა. რამდენი გამომივიდა? 1 2 ამერია თვა 3 ლუდეზია დისკოლორი, მაკოდესი, 2 ანექტოლუსი, ესეც 6 და 7 გუდიერა, ჩვენებური გუდიერა რეპენს. მოკლედ ეს არის ჩემი მოკლე ვიდეო. თუ დაინტერესებული იქნებით, გამემეხმაურეთ და ვეცდები უკვე გადავიღო სხვა ვიდეო
უფრო დეტალურად, თუ თქვენი ინტერესი იქნება, როგორი აქვს ყვავილი ამ ჩვენს ულამაზეს ორქიდეებს. მოდით ნატურასაც განახებთ. ეს არის ნატურა, ზრდა, სრული მცენარეებისათვის და ჩემი ორქიდეები და სხვა მცენარეები ამ ნატურის ქვეშ საკმაოდ კარგად გრძნობენ თავს. და ასევე, თუ იმეს გაინტერესებთ ვიდეო ნატურების შესახებ, ამ არხზე არსებობს, პლეილისტში შეგიძლია ნახოთ და გაეცნოთ სხვადასხვა ნატურებს თავისი პლუსებით და მინუსებით. აქ მინდა დავასრულოთ ჩემი ვიდეო, გამომეხმაურეთ მეგობრებო, შეიძლება თქვენ გაქვთ რაიმე ისეთი ძვირფასბოთნიანი ორქიდეა, რომელიც ჩემს კოლექციაში არ შედის. ძალიან გამიხარდება თუ რაღაცნაირად მოახერხებ ამ ორქიდეის მოპოვებას და თქვენს გამოხმაურების, გამოცდილების, გაზიარების იმედი მაქვს და არ დაგავიწყდეთ ამ ორქიდეის გამოწერა და არ გავიწყდეთ ეს უბრალოდ ჩვენს ძალიან ინფორმატიულ ერთადერთ სრულყოფილ ქართულენოვან საიტს ყვავილებიჯი. მაშა, საჩემო მეგობრებო, დროებით გაყვავებამდე.